Ja, ზოგადად ის საკითხი, რომ ქვეყანაში უფრო ეფექტურად უნდა მუშაობდეს რეცეპტურის სისტემა და საერთოდ ჯანდაცვის სისტემაც უნდა იყოს ეფექტური, ამაზე არავინ არ გამათობს. Მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ნაბიჯი 1 სექტემბრიდან ასეთი ფართო წრე პრეპარატების რეცეპტის გადასაცემი ცოტა ნაადრევი იყო. ჩვენ გვქონდა რეკომენდაციები წინა პერიოდში ჯანდაცვის სამინისტროს მიმართ, რომ ეს გაკეთებულიყო ეტაპობრივად და ვფიქრობთ, რომ შესაძლებელი იყო ჯერჯერობით ამ ეტაპისთვის უფრო მცირე წრე ჩართულიყო სარეცეპტურო სისტემაში. რა თქმა უნდა, არის პრეპარატები, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს ექიმის დანიშნულებით გაცემული, მაგრამ დღესდღეობით ხედავთ, რომ ამ ნაბიჯმა შეიძლება გარკვეული დისკომფორტი გამოიწვიოს. ერთი ის, რომ ადამიანებს მოუწევთ მისვლა ოჯახის ექიმთან, რომელიც თეორიულად შეიძლება იყოს ხელმისაწვდომი, მაგრამ დღევანდელი ეგრეთ წოდებული საყოველთაო ჯანდაცვის პირობებში, რომელიც არც თუ ისე კარგად ფუნქციონირებს, როგორც ჩვენ სამინისტრო და ხელისუფლება გვეუბნება, არის საკმაოდ დიდი რიგები. ანუ ადამიანები უნდა მივიდნენ, დადგნენ რიგში ოჯახის ექიმთან, შემდეგ წამოვიდნენ უკან აფთიაქში, მიიღონეს თავისი პრეპარატი. ზოგჯერ ამ პრეპარატის თქვათ მიღება ან სრაფად ყიდვა არავითარი დიდი ზიანის მიმყენებელი შეიძლება არ იყოს ადამიანის ჯანმრთელობისათვის. მით უმეტეს, როცა საუბარია ძალიან ასე ვთქვათ მსუბუქ წნევის დამწევ ან ზოგიერთ იგივე ტკივილგამაყუჩებელ საშუალებაზე. იგივე არის მაგალითად, რომ ერთ და იგივე ჯგუფის პრეპარატი არის ზოგი ურეცეპტოდ და ზოგზე კიდევ არის რეცეპტი და ამას ჭირდება უფრო უკეთესი და კარგი განმარტება. მეორე რაც არის და იგივე აფთიაქებმა ამის სიგნალი მიცეს და ფარმაცევტულმა კომპანიებმა, თუ კი ისინი შეატყობენ, რომ გაყიდვები მცირდება იმის გამო, რომ რაღაც გარკვეული ბარიერები არსებობს, ეს აუცილებლად იმოქმედებს სამომავლოდ ფასებზეც და ჩვენ შეიძლება ვნახოთ, რომ გარკვეულ ჯგუფებზე პრეპარატების ფასები მოემატებს. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით გაიაფებული მედიკამენტები არავის არ უნახავს და ასევე მინდა ვთქვა, რომ როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ უცხოეთის გამოცდილებაზე, ყველა იმ ქვეყანაში ერთეული გამონაკლისების გარდა, სადაც არის დიდი წრე ჩართული პრეპარატების სარეცეპტურო სისტემაში, იქ მართლა მუშაობს უნივერსალური დაზღვევა და მართლაც ამ სისტემაში ადამიანებს სახელმწიფო უნაზღაურებს მედიკამენტების ფულს. ანუ პრაქტიკულად ბევრისთვის ეს არის უფასო, ან არის ძალიან დიდი შეღავათი, 10%-იანი ან 20%-იანი თადაგადახდი. სწორედ ეს არის დაზღვევის სამედიცინო აი ამ ასე ვთქვათ სისტემის მედიკამენტებით უზრუნველყოფის თვისება, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი უცხოეთში. საქართველოში ჩვენი სისტემა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაკლი დღეს საყოველთაო ჯანდაცვის არის არანაზღაურებს მედიკამენტების ფასს. ამიტომ, როდესაც დასავლურ პრაქტიკას ვადარებთ ამას, უნდა გვესმოდეს, რომ იქ რეცეპტს გარდა იმისა, რომ ვთქვათ სამედიცინო დატვირთვა აქვს, აქვს ასევე როგორც ფინანსური და ვთქვათ ეკონომიკური დატვირთვის დოკუმენტაციაც გახლავთ. ზუსტად ეს პოზიცია ჰქონდა ჩვენ, რომ რა თქმა უნდა იყოს გარკვეული წრის პრეპარატებზე და ეს დაწყებული იყო, ეხლა ეს ამთავრობას არ მოუგონია. მე შევახსენებ საზოგადოებას, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ისტორიას ჩააბარა ეგრეთ წოდებული ბაზრობები, აფთიაქის და ულიცენზიო აფთიაქები და ასევე ყველა სტრატეგიაში იყო განსაზღვრული ეტაპობრივად რეცეპტის სისტემის შემოღება. სწორედ ეს იყო ჩვენი პოზიციაც მაშინ, რომ მომხდარიყო დროში ასე უფრო გაწერილად და ეტაპობრივად. Ну ჩვენ ხედავთ, რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფო ხელისუფლებამ აირჩია რაც შეიძლება უფრო დიდი წრის ჩართვა სარეცეპტურო სისტემაში. მე არ მიმაჩნია, რომ ეს ერთ-ერთი ინსტრუმენტი იქნება იმისათვის, რომ დობა აღდგეს, როგორც იყო განმარტებული ექიმების მიმართ. ექიმების მიმართ დობას აღადგენს და სისტემის მიმართ ხელმისაწვდომობა, მაღალი ხარისხი, მაღალი პროფესიონალიზმი ექიმების და ამისთვის უნდა იზრუნოს და ამაზე უნდა იზრუნოს სახელმწიფომ და ჩვენ ვერ ხედავთ ამისკენ გადადგმულ რაიმე სერიოზულ ნაბიჯებს.